გასალმებით, თქვენ მოხვდით ჩემს არხზე, რაც ნიშნავს იმას, რომ ისწავლეთ ხატვას ძალიან მარტივად და საინტერესოდ. არ დაგავიწყეთ გამოიწეროთ ჩემი არხი და დაიჭიროთ ზალის სიღრმე და მოგივიდეთ შეყვანილები ახალი ვიდეოების დადების შესახებ. დღეს დავხატავთ ესეთ მარტივ პეიზაჟს ზეთის საღებავებით. პირველ რიგში აი ეგ დავხატავ ესეთ ცას ნაცრის პერტონებში. ცოტა ქვედა მონაკვეთში შევიტან. თეთრი შეუყვითელს, ესე. გადავიყვან თანაბრად. ესე. და დავიწყებ უკანა პლანის დამუშავებას იასამნისფერი ტონით. შევიტან ეგ ესე. შემდეგ ავიღებ მწვანეს, შეურევ ყვითელს, თეთრს და მივიღებ ესეთ ტონს. აი ესეთი ტონი მექნება. მწვანეს შევიტან ნაცრისფერში და იასამნისფერში. შევქნი ესეთ ტონს. და მიასამის პერტონსაც. ესე წიმიქნება ესეთი ყვითელი და ყავისფრით შექმნილი მთა. ესეთი ნარინჯისფერი და წითელი ტონი შერეული ფერით. ქვედა მონაკვეთში შეურევ უფრო მეტ ჩინდისფერს. აი ესე. უკანასკნელს ჩავამატებ კიდე აი ესეთ იასამისფერ ტონებს. ჩავხატავ ერთ ესეთ ხეს. მე კაც გავაყოლებ ბუჩქებს და ხეებს ესეთი ფორმით. უფრო უკან შევიტან უფრო ღია მწვანე ტონებს, ესე. შევიდან აი ესე შავ ტონალობას და დავხატე შევიდან აი ესე ზოლებს. თავმადებ კიდევ ხეებს. ესე ჯერ დავფარავ ესე მუქად. აქაც შევიტან სიმუქებს. ისე. და ხეებში შევიტან ცოტა მეტ ღია ტონებს. მეტყვითელ ტონებს შევიტან უკვე იმ ქვედა მონაკვეთში. ესე. ამ იასამნისფერის ზედა მხარესაც უფრო მეტ სიმუქე შევიტან.
უკან შევიდა ნა ესე წვანეს. ალაგალაგ. ესეს კლად. აკეთ შევიდა. ცოტა კიდე რაღაც გარკვეულ მონაკვეთზე ჩავამუქებ. ესე. და წინ. აი ესეთ ფორმებს შევიტა. ავამატებ ცაში. აი ესე ფელილას. ისე როგორც ყრუბლებს. ამან ცოტა ნაცისფერი ტონალობა შეგვიძლია შევიტანოთ. აი ესე. მეტია სამისფერ შევიტან ესე უკანა პლანზე. საბოლოო თავებს წვრილ ფონს ვითიც აი პრო დავაკონკრეტებ ხეებს. ესეც მარტივი პეიზაჟი, ზეთის საღებავებით.